თუკივინ მეს არ მოსწონს სასამართლოს გადაწყვეტილება ერთადერთი გზა რომ შეცვალოს ის არის უფრო მაღალ ინსტანციაში ზემდგომ ინსტანციაში გასაჩივრება ამ გადაწყვეტილების მე მათ მინდა კიდე ერთხელ ავთქვა რა არანაირი აქცია არანაირი ყვირილი შეძახილები ტაშის ყრა და ასე შემდეგ არ შეცვლის და ვერ შეცვლის ვერც ერთი სასამართლოს გადაწყვეტილებას ამიტომ ყველა მკეთილი უნდა ინებოს და ეს ყველაფერი ცივილიზებულ ჩარჩოებში გააკეთოს და გაასაჩივროს ზემდგომ ინსტანციაში. მეორე საკითხი, რასაც მინდა მივაქციო ყურადღება, ამ აქციაზე მოხდა დანაშაული და ეს დიდწილად არის პოლიციის პასუხისმგებლობის საკითხი, იმიტომ რომ ჩვენი მხრივ მოახდინეთ მობილიზება, რამდენიმე მანდატური კიდე დამატებით გავაგზავნეთ ახალციხის რაიონის სასამართლოში. რომ უფრო დაცული ყოფილიყო სასამართლო, მაგრამ არავითარი რეაგირება არ მოახდინა პოლიციამ. ისინი იდგნენ გვერდზე და უყურებდნენ, არ ვიცი რამდენად სიამოვნებით უყურებდნენ იმას, თუ როგორ ესროდნენ აქციის მონაწილეები სასამართლოს სხვადასხვა ნივთებს.